სამივე ცილინდრი. ჩაძირული სტატუსი, ჩახაზული გილზები, ჟანგიანი გილზები. პრობლემა მგონი ზეთის ჭამა. რა თქმა უნდა, ექნება პრობლემა ზეთის ჭამი. კალოკა კლაპანებზე კიდე ზევით ნიჩება. არა ვარ გამძრავის ბლოკი. პირველი ცილინდრი. გილზები ჩახაზულია, ხორნი აღარ აქვს. დედა რა ჩაჟანგებულია აქ. რატო არ უნდა იყიდოს ადამიანმა? ჩაძირული სტატუსი გილზები ჩახაზული აქვს. ე ბატონო, ბლოკი აღარ ვაქ. უხ, აქეთაც კარგად არის. აქეთაც კარგად არის.